გამარჯობა. დღეს მე გაგაცნობთ Asus-ის ახალ ნოუთბუქს VivoBook Pro სერიიდან. აღნიშნული სერია ბრენდმა მიმდინარე წელს პირველად შემოგთავაზა. ის განკუთვნილია მათთვის, ვინც ვიდეო მონტაჟითა და დიზაინით არის დაკავებული. ზოგადად კი VivoBook სერია Asus-ის სხვა სერიებთან შედარებით უფრო ხელმისაწვდომი კლასის ლეპტოპებს განეკუთვნება. წელს კი Pro მოდელების დამატებით ბრენდმა ამ სერიაში სასიამოვნო სიახლე შემოგთავაზა. სანამ უშუალოდ ნოუთბუქზე გესაუბრებით, მოკლედ გეტყვით, რომ OLED ტიპის ეკრანი სტანდარტულ IPS LCD-სთან შედარებით გამორჩევა უფრო მკვეთრი და ნათელი გამოსახულების ხარისხით. ის იდეალურად გადმოსცემს სფერებს, მოწყობილობები ამ ტიპის ეკრანით ადრე გაცილებით ძვირი სიამოვნება იყო. დღეს კი მისი წარმოება უფრო მასობრივად დაიწყო და შესაბამისად მომხმარებლებისთვის უფრო ხელმისაწვდომი ხდება. დღევანდელ ვიდეოში, როგორც უკვე აღნიშნე, Asus-ის ერთ-ერთ ასეთ ნოუთბუქს ნახავთ. ეს არის მოდელი VivoBook Pro 14X, კონკრეტულად კი N7400, რომელიც გარდა 14-ინჩიანი OLED ტიპის ეკრანისა გამოირჩევა ძალიან ელეგანტური დიზაინითა და ძლავრი მახასიათებლებით. მოდით უფრო ახლო და ნახოთ კიდევ რა უპირატესობები აქვს ამ ultrabooks. შეფუთვაში ლეპტოპთან ერთად გვაქვს 120 ვატიანი დამტანი. ამ ნოუთბუქის ერთ-ერთი გამორჩეული მახასიათებელი მისი დიზაინია, რომელიც აქამდე Asus-ის არც ერთ ლეპტოპზე არ გვინახავს. წინა მხრიდან VivoBook სერიის აღნიშნული წარწერა ოდნავ ამოზნექილია ზედაპირზე, რაც მეპირადად ძალიან მომწონს. კლავიატურის დიზაინიც გამორჩეულია, ასობგერები და ციფრები სხვა ფრად, ხოლო გვერდებზე განლაგებული ფუნქციური ღილაკები ასევე განსხვავებული ფერით არის წარმოდგენილი, რაც კიდევ უფრო აადვილებს მუშაობის პროცესს. უშუალოდ ჩართვის ღილაკზე კი გვაქვს თითისანაბეჭდი სენსორი. ცალკე აღსანიშნავი ფაქტია მისი ტაჩპედი, რომლის მარჯვენა ზედა კუთხეში პატარა სენსორული ღილაკია მოთავსებული, რომლის საშუალებით აქტიურდება მეორე ფუნქციური სენსორული ღილაკი. ის განსაკუთრებით გამოსადეგი და ფუნქციურია დიზაინერულ პროგრამებში სამუშაოდ. ამასთანავე შესაძლებელია განათებისა და ხმის რეგულირება. მარტივად რომ გითხრათ, ის მაუსის სკროლის ფუნქციას ასრულებს. ზედა ნაწილში გვაქვს HD ვებ კამერა თავისი ჩამკეტით. კლავიატურის ქვემოთ კი Harman Kardon აუდიო სისტემის აღნიშნული ლოგო. უკანა მხარეს აქვს გაგრილების ჭრილები, რომელთა მეშვეობითაც ჰაერი მოძრაობს ნოუთბუქში და იცავს მას გადახურებისგან. ნოუთბუქი დაკეცილ მდგომარეობაში 2 სანტიმეტრზე თხელია. წონა კი მხოლოდ 1.55 კილოგრამია, რაც მისტარებას საოცრად ამარტივებს. რაც შეეხება ამ ლეპტოპის ღირსებას, ეს არის OLED ეკრანი. თავდაპირველად გეტყვით, რომ OLED ეს არის ორგანული მანათობელი დიოდების სტანდარტულ LED ტექნოლოგიასთან შედარებით ის მოიხმარს ნაკლებ ენერგიას და არის ძალიან თხელი. გამოირჩევა ფერების უფრო ზუსტი გადმოცემითა და სიკაშკაშით. VivoBook Pro 14X-ის ეკრანის დიაგონალური ზომა არის 14 ინჩი. რეზოლუცია 2K-ია, განსაკუთრებით გამოგადგებათ დიზაინერებსა და ვიდეო მემონტაჟებს. წინა სერიების OLED ეკრანებთან შედარებით ამ მოდელის განახლების სიხშირე 90 Hz-ია. სტანდარტულ 60 Hz-იან ეკრანისგან განსხვავებით კადრების განახლების მხრივ უფრო გლუვია და შესაბამისად რეაგირების დროც უკეთესია. მისი სიკაშკაშის მაჩვენებელი ორჯერ უფრო მაღალია ვიდრე ჩვეულებრივი IPS LCD ტიპის ეკრანისა და შეადგენს 600 nits. ასევე აქვს მილიარდზე მეტი ფერი. გარდა ამ ყველაფრისა, რაც მნიშვნელოვანია დიზაინერებისა და ვიდეო მემონტაჟეებისთვის, ამ ნოუთბუქის ეკრანს აქვს sRGB ფერების გადმოცემის 100%-იანი მაჩვენებელი. მასზე შეგიძლიათ რეალური ფერების დანახვა editing-ის დროს, რაც უმნიშვნელოვანესია ამ პროფესიის ადამიანებისთვის და არა მხოლოდ მათთვის. რა თქმა უნდა, გვაქვს HDR ტექნოლოგიის მხარდაჭერაც, შავი ფერის გადმოცემა კი მისი განათების ტექნოლოგიის წყალობით იდეალურია. OLED ეკრანის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა იმაშია, რომ ის ჩვენი თვალებისთვის 70%-ით ნაკლებად საზიანოა, ვიდრე სტანდარტული LCD ეკრანი. აღნიშნავ იმ ფაქტსაც, რომ OLED ეკრანები არის პრიალა, ანუ ის ცოტათი აირეკლავს სინათლეს, თუმცა სიკაშკაშის მაღალი მაჩვენებლის გამო სტანდარტულ ეკრანებთან შედარებით ეს დისკომფორტს ნაკლებად ქმნის. ერთი სიტყვით, ფერების გადმოცემის კუთხით OLED ეკრანი ყველა მხრივ ჯობს IPS ტიპის ეკრანს, და თუ თქვენ მუშაობთ დიზაინზე, ვიდეო ედიტინგზე, 3D მოდელირებაზე, ამ ტიპის ეკრანი საკმეს ორმაგად გაგიადვილებს და ზოგადად ნებისმიერ სამუშაო პროცესს უფრო სასიამოვნოს გახდის. ამ დონის ეკრანზე სამუშაოდ ბუნებრივია საჭიროა ძლავრი ტექნიკური მახასიათებლები, რითაც ასევე გამორჩეულია Asus VivoBook Pro სერიის ეს ულამაზესი ლეპტოპი. ამ მოდელში ხვდებით Intel-ის 11 თაობის Core i7 ან i5 პროცესორს,
ამასთან ერთად გვაქვს 16 გიგაბაიტიანი DDR4 ტიპის სწრაფი ოპერატიული მეხსიერება და 512 გიგაბაიტიანი შიდა SSD ტიპის მეხსიერება. ის უსწრაფესია დიდი ფაილების კოპირებისას, ნებისმიერ დიზაინერულ პროგრამასთან სამუშაოდ და თამაშის დროსაც კი. რაც შეეხება გრაფიკულ ადაპტერს, Core i7 ვერსიაში გვაქვს ცალკე NVIDIA-ს ვიდეო ბარათი, ჩვენ შემთხვევაში RTX 3050, რომელიც გრაფიკული პროგრამებისთვის იდეალურია, ამასთანავე თუ ვიდეო თამაშები გიყვართ და განკვირთვის დროს თამაში მოგინდებათ, არც ესაა პრობლემა. ეს ვიდეო ბარათი და ლეპტოპი თავისუფლად მოგცემთ ამის საშუალებას, მისი სიმძლავრე სრულიად საკმარისია თანამედროვე თამაშების უმეტესობისთვის, რომ გავუშვათ ისინი საშუალო და მაღალ გრაფიკაზეც კი. თუ არ გჭირდებათ ამ დონის ვიდეო ბარათი, Core i5 ვერსიაში გვაქვს ინტეგრირებული გრაფიკული ადაპტერი, რომელიც მუშაობაში არ შეგზღუდავთ, თუმცა სიმძლავრით მაინც საგრძნობლად ჩამორჩება NVIDIA-ს ვიდეო ბარათს. ამ ლეპტოპს გაგრილებისთვის აქვს ორი ქულერი, რათა ის ზედმეტი გადახურებისგან იყოს დაცული. როგორც ზემოთ აღვნიშნე, ამ მოდელს Harman Kardon-ის აუდიო სისტემა აქვს, რაც უკვე დამახასიათებელია ASUS-ის ლეპტოპებისთვის. ის გვაძლევს სუბთაჟღერადობას, რაც მუსიკის მოყვარულებს განსაკუთრებით მოგეწონებათ. რაც შეეხება პორტებსა და კავშირს, გვაქვს HDMI, USB და უსწრაფესი Thunderbolt 4 პორტი, რომელთაც ასევე შესაძლებელია გამოსახულების გადატანა სხვა მოწყობილობებზე. აქვე კარდრიდან ჩიპიდან ინფორმაციის წასაკითხად, სტანდარტული აუდიო ჯეკი ყურსასმენებისთვის და Bluetooth 5.0 კავშირი. რაც შეეხება ინტერნეტთან კავშირს, გვაქვს Wi-Fi 6 სტანდარტის მაღალი სიჩქარე, ხოლო თუ ინტერნეტის კაბელის მიერთება დაგჭირდებათ, ამას მხოლოდ სპეციალური ადაპტერით შეძლებთ. ყველა მახასიათებელთან ერთად ლეპტოპს აქვს ელემენტი, რომელიც სამუშაო დღის მანძილზე ნამდვილად არ დაგახალატებთ და ერთი გამოხდით ნახევარ დღეზე მეტხანს დაგიძლებთ. სულ ბოლოს კი გეტყვით, რომ ალტაში ასევე ნახავთ VivoBook 14 Pro სერიის უფრო ხელმისაწვდომ მოდელსაც, K3400, რომელსაც ასევე OLED ეკრანი აქვს, თუმცა დიზაინითა და სხვა დეტალებით განსხვავდება ამ კონკრეტული მოდელისგან. ბოლოს რომ შევაჯამოთ ამ ლეპტოპის უპირატესობები, გეტყვით, რომ ის იდეალურია პროფესიონალებისთვის დიზაინსა და ვიდეო ედიტინგზე სამუშაოდ. აქვს OLED ეკრანი, რომელიც საუცხოოდ გადმოსცემს სფერებს, ამართლებს Pro სერიის ღირებულებებს და გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ თქვენი იდეალური დამხმარე გახდება სამუშაო პროცესში. ამასთანავე არის თანამედროვე დიზაინის მსუბუქი მოწყობილობა, რომელიც შეგიძლიათ ატაროთ ნებისმიერ ადგილას. ფასები და მეტი ტექნიკური დეტალი კი შეგიძლიათ იხილოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულზე, მე კი დროებით დაგემშვიდობებით.